როგორც წესი ტენისს ვთამაშობ კვირაში 3-ჯერ. ზოგჯერ პიანინოს ვუკრავ. დღეში 10 წუთი ვუკრავ და ძალიან ცუდად გამომდის. გავიოფლე. ასე ადვილად არ მცხება, მაგრამ აქ ბევრი ხალხია. გონი მუცელიც ამტკივდა. ერთხელ ნამგილთან ერთად ვისადილე და მან თხოვა მოსვლა. ასე მითხრა, გინდა მოხვიდე? ამიტომ მოვედი. ესაა ჩემი აქ ყოფნის behind ისტორია. ყოველთვის მაგრად გამოიყურები. შენი გამოხედვა შერბილებულია. რას ელაპარაკობ? მანამდე ისეთი გამჭოლი გამოხედვა გქონდა, მე შინოდა საუბარში ჩარევა. ისევ ღელავ რომ გავიოფლე. არა უშავს. ბევრი ხალხია. მოდი ფოტო გადავიღოთ BTS-ის ვიზუალთან. გავიოფლე, რადგან ასეთ ღონისძიებას მიჩვეული არ ვარ. ძალიან ბევრი ხალხია. მოგვიანებით ნახავ. ახლა რადგან ნაკლები ხალხია, სხეული გამიშრა. ძალიან ოფლიანი ვიყავი. ოფლი შემაშრა. კასტი შიგნით იცდიდა. მათ გულითადად მიმიღეს, რისთვისაც მადლობელი ვარ. სელებრიტების ნახვა მაგარი იყო. ისინი არიან ხალხი, რომელსაც თქვენ ტელევიზორში ხედავთ. მართლა მაღელვებელი იყო სელებრიტების ნახვა. ერთხელ მაინც რომ შევხვედროდით მათ, შემდეგ ჯერზე უფრო კომფორტულად ვიქნებოდი, მაგრამ ეს პირველი შეხვედრა, ამიტომ ძნელია. მხოლოდ მე ვარ ასე? ყველა ასეა, ხომ? პრემიერაზე როგორ პოზებს აკეთებენ? მე ასე არ ვაკეთებ. ასე ვინ აკეთებს? ეს მოდიდანაა გადასული. ეს ორივე ხელი? პოზა, რომელსაც დღეს გავაკეთებ. 1, 2, 3, 4 და 5, 6, 7. ამ მიმდევრობით. რაზეა მამის გაკეთება არ მოგთხოვონ? შანსი არაა. ხალხმა აღარც კი იცის ეს რას ნიშნავს. გთხოვთ მიიღეთ პოზა. მოდი ვივარჯიშოთ. დაიტანჯა ბავშვი. კონცერტი უფრო ადვილია. მართლა ადვილია. კონცერტი ძნელია, მაგრამ მე არ ხვდები ხალხს, რომელსაც არ ვიცნობ. ისინი ყველამ ცნობენ და მეც ვიცნობ. ჩვენ კავშირი გვაქვს. და ეს დამღლელი არაა. მაგრამ როცა ბევრი ხალხია, რომელსაც არ ვიცნობ, თვალთ მიგნელდება და გოფლიანდები. რა იყო, რა მოხდა? ბევრი უცნობი ადამიანი არის, გამოც ოფლი მას ხავს. როცა მოვედი, ნამგილს მიესალმე? კი, ნამგილჰიონმა მომატარა აქაურობა.
და მსახიობები გამაცნო. მე ასე ვიყავი, მარტო გამარჯვებას ვიძახდი. აბა რთულია შენთვის. გავიოფლე. როგორც წესი არ ვიოფლები. დაწყნარდი. უბრალოდ მიხარია თქვენი ნახვა. შენ კინოინდუსტრიაში ხარ, ამიტომ იცი ეს სიტუაცია როგორ მართავ. სიამოვნებას ვიღებ. ექსტროვერტები ასე იქცევიან? ამით უნდა ისიამოვნო. თხოვნი ეს ამი ბანკთან თივის. ეს ბანკთან თივია? ასეთ რამ არასდროს გამიკეთებია. ეს მეორედ ხდება. არა უშავს. ასე რაკეთებთ? ამისთვის წესები არ არსებობს. როგორ პოზებს აკეთებს ხალხი ბოლო დროს? უბრალოდ ეს გააკეთე. რატომ? ხალხი ასე ხშირად აკეთებს. არ გააკეთო, არა, ეგ არ გვინდა. ის გააკეთე, რაც გინდა. ალბათ ბოლოს მაინც ამას გავაკეთებ. რაც გინდა გააკეთე, პრობლემა არაა. რა მირთვის ადგილზე? ჩადოლ ბაგი და იუქები ბიმბაბი. ვიფიქრე, რომ კარგად უნდა მესადილა. კარგად გიჭამია. ამას არ ველოდი. ვიფიქრე, რომ უნდა მეჭამა. თვისა და მაკიაჟის გაკეთებამდე. რომ ფილმის ყურების დროს არ მომშივდეს. ამიტომ ჭამე ეს კერძები. ჭკვიანი ბიჭი ხარ. ახლა შემოგვიერთდება BTS-ის ჯინი. მაინც ისინი გააკეთა, რაც მოამზადა. ვერ ვხედავ. კამერების ფლეშ განათებები ასეთი ნათელი თუ იყო, არ ვიცოდი. უფრო დიდხანს იყო, ვიდრე ვფიქრობდი. რატომ იყო ამდენ ხანს? პირიქით მოკლე მხრიდან იყო. მართლა? მოკლე იყო. მე ბოლომდე დავიხარჯე. სახალისო იყო. იმედია ჰიტი გახდება. სასიამოვნო ფანების ნახვა მაშინაც კი, როდესაც ეს ჩვენი პრომოუშენის ნაწილი არაა. ფანები მამხნევებდნენ და შეძახილები მესმოდა. ამიტომ იმის მიუხედავად, რომ ღელავდი უცხო ადგილზე, როდესაც ფანებთან გავედი, თავი უკეთესად ვიგრძენი. გამიხარდა თქვენი ნახვა. და კიდევ უფრო უკეთესი იქნება კონცერტზე რომ გნახავთ. ფილმიც სახალისო იყო, იმედია ჰიტი გახდება. რამდენიმე დღე გავიდა და ისევ აქ ვარ. ფიქრობდი, რომ ეს ბოლო პრემიერა იქნებოდა. რომელზეც წავიდოდი, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ნამგილმა სადილად დამპატიშა. და ჯონგუც იქ იყო. მან მითხრა, გამიხარდება თუ მოხვალო. მე ვუთხარი, რომ მოვიდოდი თუ შესაძლებლობა მექნებოდა. ის რამდენიმე დღის წინ ისევ დამიკავშირდა და მკითხა, აბა ახერხებ მოსვლას? ვუთხარი, თუ მეპატიშებით მოვალ მეთქი. მან მითხრა, შეგიძლია არ მოხვიდე, მაგრამ შენთვის 2 ბილეთი მაქვს. თავი უხერხულად არ იგრძნო ამის გამო. მოდი მხოლოდ თუ მოახერხებ. მე კასტის წევრი არ ვარ, მაგრამ ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა ჩვენი ფანები თუ მოვიდოდნენ პრემიერაზე. რომ ხარი დაეჭირათ ფილმისთვის. ეს მათ ენერგიას მისცემს. დღეს რა პოზები უნდა გავაკეთო? დღეს არ მიჭამია. დროში ცოტა შეზღუდული ვიყავი, რადგან თმა შევიჭერი. იმიტომ შევიჭერი, რომ თვალებში მედებოდა ტენისის თამაშის დროს. გავალ და ამას ამოვიღებ ჯიბიდან. ეწერება ჰანთ, აბა შენ იცი. და მე თუ სხვა პოზას მომთხოვენ, შეიძლება სხვა მხარესაც დავაწერო იგივე? ან სხვა ფურცელი გამოვიყენო იგივე წარწერით. რომელი ჯობია? ეს ფურცელი დიდია, ისეთ ზომაზე უნდა დავჭრა, რომ ჯიბეში ჩამეტიოს. სწორად გავხიე. კარგი შეგრძნება. ასე? ასე? ასე. ჯიბეში ჩაეტევა? აქ whitings დავაწერ.
Hunt Fighting. 아니지 화이팅 그럼 화이팅 헌트가 되잖아요. 근데 화이팅이 먼저 არა, Fighting ზემოთ უნდა ეწეროს, რომ ყველაფერში გამომადგეს. თავიდან დავწერო. ჩემი სახე კარგად გამოიყურება? 네, 괜찮나요? არა უშავს? შენ სულ კარგად გამოიყურები, ჯინ. მივე სალმები. ამოვიღებ. 파이팅. 잠깐만. 파이팅하고. ჯერ ამას. და როცა იყვიან სხვა პოზაო? ხორდა იჭუჭნება? ეს არის ფილმი კორეის საუკეთესო მსახიობის მონაწილეობით. ისინი ყოველთვის საუკეთესო ფილმებს ირჩევენ კარიერისთვის. ამიტომ ჯერა რომ დიდებული ფილმი იქნება. ოკეი, ასე უპასუხებ. წავიდე მოვიყვანო რომ კამერას მიესალმოს? ეს ჩვენი ბანკთან კამერაა. გამარჯობა. ეს ჰანდის ვარსკვლავია. 정회장님. 네. 정회장님입니다. 네. რადგან ბატონი ჯინი თავად მობრძანდა, ვფიქრობ ღონისძიება კიდევ უფრო დიდებული იქნება. არა, რა? კი. 네네네. მადლობა. არა, მე ვარ მადლობელი. მიხარია რომ ვიცნობ ასეთ მაღალ პოზიციაზე მყოფ ადამიანს. მე ვარ მაღალ პოზიციაზე? არა, ჩვენ ყველა კოლეგები ვართ. მსგავსი ასაკით. მაშინ მეგობრები? კი, ჩვენ მეგობრები ვართ. კარგი, მეგობრები. სასიამოვნოა. მადლობა. მან სელფიც გადაიღო. კიდევ ერთი სელფის გადაღება ვეღარ ვთხოვე ჩემი ტელეფონით. ბატონ ჯონგთან და ბატონ ლისთან ერთად გადავიღე სელფი. გულვასე ნუფეთქავ და წნერდი. BTS Jin მოდის. მან რაღაც მოამზადა? 중앙에서 파이팅을 들고 오셨고요. 자, 왼쪽 바라보시겠습니다. 왼쪽. 우리 BTS Jin 씨께서 헌트. 정말 저는 정회장님의 მე პრემიერაზე მოვედი ბატონი ჯონგის მოწვევით. 참석하게 되었습니다. რას ფიქრობ ანზე? ეს არის ფილმი კორეის საუკეთესო მსახიობების მონაწილეობით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ფილმიც საუკეთესო გამოვა. დღეს პროფესიონალურით გამოვიყურებოდი? პროფესიონალს ვყავდი ხომ? დღეს ასეთ სიმპათიური რატომ ვარ? სოქჯინ ძალიან მაგრად გამოვიყურები. ჩაერთო ნარცისიზმი. დღეს ჰანდის პრემიერაზე ვიყავი. სასიამოვნო იყო სელებრიტების ნახვა. ამიც მოვიდა რომ ხარი დაეჭირა. ამაყი და ბედნიერი ვარ არმის წყალობით. გამიხარდა არმის ნახვა. მათი კონცერტზე ნახვა საუკეთესოა. ოქტომბერში გვექნება კონცერტი. მე ჩემს მუსიკაზეც მუშაობ. ამიტომ დავბრუნდებით კარგი კონცერტით და კარგი მუსიკით. რადგან ეს ჩემი მეორე პრემიერა იყო, ვფიქრობ უფრო პროფესიონალურად მოვიქეცი. და ამ ვლოგსაც პროფესიონალურად დავამთავრებ. მადლობა ყველას, ვინც დღეს მოვიდა. ამას დაავიწყე თვითონაც სელებრიტი როა მე მგონი.